რა არის ახალი? Silknet-ის 7G სწრაფი მობილური ინტერნეტი ახლა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით. სწრაფი, ძლავრი, უცხვეტი და რაც მთავარია შეუფერხებელი ტექნოლოგია, ახლა უკვე მილიონობით აბონენტისთვისაა ხელმისაწვდომი. მიჩვეულზე 7G სწრაფი გიგაბიტ LTE Silknet-ისგან. ახლა უკვე საგრძნობლად გაზრდილი დაფარვით მთელ საქართველოში. საჩუქარი Silknet-ის გიგაბიტ LTE-ის მომხმარებლებისთვის. არსებული ინტერნეტ პაკეტები გაორმაგებული სიჩქარით. აკრიფე PIPKI 007 DIEZ-ი და გაიაქტიურე 7G სწრაფი Silknet-ის მობილური ინტერნეტ პაკეტები.